2012 წლის გაზაფხულიდან იმერეთის რეგიონში ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ჯანმრთელობის დაცვის გაუმჯობესების პროექტი ხორციელდება. პროექტი ჯანდაცვის რამდენიმე სფეროს მოიცავს, მათ შორის ერთ-ერთი ბავშვებში სასუნთქი გზების ინფექციების ამბულატორიულ და სტაციონარულ დონეზე მართვის ხარისხის გაუმჯობესება. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩატარდა კონფერენცია თემაზე რესპირაციული სისტემის უხშირეს დაავადებათა მართვა, პირველადი ჯანდაცვისა და სტაციონარულ დაწესებულებებში კლინიკურ შემთხვევების ანალიზი. კონფერენციაში მონაწილეობდნენ პროექტში ჩართული ექიმების სამტრედიის 6 სოფლის ამბულატორიიდან და სამედიცინო ცენტრიდან, ცენტრალური მენეჯმენტის წარმომადგენლები, ჯანმრთელობის დაცვის გაუმჯობესების პროექტის ხელმძღვანელები და თბილისის ოფისის წარმომადგენლები, ასევე პროექტის კონსულტანტები. სამტრედიის ექიმები, ჯო ჰოსპიტალს ეს ექიმები, ასევე სოფლის ამბულატორიის წარმომადგენლები წარმოადგენენ საკუთარ კლინიკურ შემთხვევებს და მათი ანალიზი მოხდება უახლესი სამედიცინო მტკიცებულებების კონტექსტში და ისინი წარმოადგენენ ასევე თავიანთი ხარისხის გაუმჯობესების შედეგებს. მიზანი თავისთავად ნათელია, რომ სამედიცინო მოსახურება მოსახლეობისთვის გახდეს უფრო ხარისხიანი, უფრო დაფუძნებული მტკიცებულებას და სამედიცინო მონაცემებზე. სწორედ რასაც ხედავთ აქაც, სწორედ კიდევ ერთხელ ვირასპირებს, რომ ჩვენი არჩევანი სწორი იყო, ხედავთ ექიმების ენთუზიაზმს, თვითონ მოამზადეს ეს კონფერენცია მთლიანად. ვცდილობთ იმასაც, რომ სხვა ექიმებსაც, რომლებიც პროგრამაში არ მოხვდნენ, არიან სამტრედიელები, გავაცნოთ ეს ახალი ინოვაციები, ის, რასაც ჩვენ რაზედაც ჩვენ მუშაობთ ამდენი ხანია და აი ამას ეძღვნება დღევანდელი კონფერენცია.